როგორც იცით, ბიზნესებისთვის თანამედროვე სამყაროში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ პასუხისმგებლობას. ხო და თუ გინდათ სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილში საგანმანათლებლო მიმართულებაზე გააკეთოთ აქცენტი, მაშინ მენამდე მასწავლებელი აქ არის. გამარჯობა მეგობრებო, ეს არის მენამდე მასწავლებლის პოდკასტის არაპოდკასტური ეპიზოდი და ამ ეპიზოდში მინდა გთხოვოთ სპონსორობა ან უბრალოდ მოთაგოთ კომენტარებში ის კომპანიები მეგობრებო, რომელიც ფიქრობთ, რომ უნდა იყვნენ მენამდე მასწავლებლის პოდკასტის ან უბრალოდ მენამდე მასწავლებლის სპონსორები. მოკლედ, რო გითხრათ ჩვენს შესახებ, ჩვენც ცოტა ხმა მაღალია, იმიტომ რომ ყველაფერს მე ვაკეთებ. მაგრამ მოდი იყოს და ესე, რომ გითხრათ ჩვენს შესახებ, ჩვენ ვაკეთებთ საგანმანათლებლო კონტენტს, ჩვენი ძირითადი აუდიტორია არიან აბიტურიენტები, სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მშობლები. ანუ ხვდებით, რომ საკმაოდ დიდი აუდიტორია. ვფიქრობ, კომპანიებისთვის ეს საკმაოდ საინტერესო უნდა იყოს. თან, გასაგებია, რომ საგანმანათლებლო კონტენტს დიდად ყურადღებას არ ვაქცევთ და გვინდა რომ ფინანსები უფრო გართობის ნაწილში დავხარჯოთ კომპანიებმა, მაგრამ ვფიქრობ მინიმუმ ის, რომ თქვენი კომპანია იყოს პოდკასტის სპონსორი, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან თემატიკას ეხება და საგანმანათლებლო საკითხებს ფარავს, იქნება თქვენთვის საინტერესო და რაღაცნაირად თქვენ მიერ გადადგმული ნაბიჯი და თქვენ მიერ აღებული სოციალური პასუხისმგებლობა. როგორც იცით, ბიზნესებისთვის თანამედროვე სამყაროში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ პასუხისმგებლობას. ხო და თუ გინდათ სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილში საგანმანათლებლო მიმართულებაზე გააკეთოთ აქცენტი, მაშინ მენამდე მასწავლებელი აქ არის.